მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე. დღეს ჩვენ ესეთი გადავწყვიტეთ ესეთი გადაცემის გაკეთება, ანუ გადაცემების შეიძლება ეს ციკლურიც გახდეს. რამდენიმე გადაცემისგან შედგებოდეს, კერძოდ საქმე ეხება იმ საუბარს, რომელიც ჩვენ გქონდა ბატონ ნოდარ კაპანაძესთან, სტატისტიკოსთან, საუბარი იყო კვლევაზე და ძალიან ბევრი კითხვა წარმოიშვა. ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ კითხვებზე გავცეთ პასუხები. კერძოდ კითხვები წარმოიშვა კვლევის მეთოდოლოგიასთან მიმართებაში და რეალობასთან მიმართებაში და უშუალოდ რომელსაც ის ასახავს, ხო, ასე ვთქვა და ძალიან ბევრი ადამიანმა თქვა, რომ აი საშუალო ფენა მაგალითად ის ზრდის მაჩვენებლები, რომელიც იყო 2008 წლიდან, ხო? 9 წლიდან ეს არის არარეალური, ასე ითქვა, რომ ეს კრიტერიუმები, რომლითაც კვლევა გაკეთდა, საჭიროებს, ესე იგი, გადახედვას, ან ძალიან გთხოვთო ბატონ ნოდარს, რომ გაგვაცნოს რა კრიტერიუმებით მოიმატა საშუალო ფენამო. და დაისვა კიდე სხვა საკითხები, კერძოდ მინიმალურ სიღატაკის ზღვარზე დაისვა კითხვები, დაისვა დაუშვათ რეალურ შემოსავლებზე, ან როგორ მოხდა ამ საშუალო ფენის ზრდა ამ შემოსავლების პირობებში. ამიტომ მოდით ვისაუბროთ, დავიწყოთ საუბარი ჩვენ კრიტერიუმებზე. ანუ როგორ მოხდა ამ კვლევის კრიტერიუმებს რა სახე აქვს და რამდენად ობიექტურნი არიან ისინი, ამაზეც ვისაუბროთ. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში სანამ კრიტერიუმებზე გადავიდოდეთ, რატომ საშუალო ფენა და რა არის საშუალო ფენა, ამაზე გავცეთ პასუხი. და სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მანამდე ორი აუცილებელი დათქმა. პირველ რიგში ეს რასაც აი ამ კვლევაში, რაც ამ კვლევით არის ნათქვამი, ამას მე არ ვამბობ, ამას ამბობს მონაცემები. და მეორე დათქმა. ეს მონაცემები არ არის სადღაც საიდუმლო სკივრიდან მიღებული. ეს ყველაფერი, ეს მონაცემები დევს სტატისტიკის სამსახურის ვებ-გვერდზე. შინამეურნეობების გამოკვლევის მონაცემთა ბაზებია განთავსებული, არა ნაერთი და კრეფსითი მონაცემები, არამედ პირდაპირ მონაცემთა ბაზები, რაც სხვათა შორის ძალიან დიდი იშვიათობაა. მაგრამ არის ეს გამოქვეყნებული ეს მონაცემთა ბაზები SPSS-ის ფორმატში და შემდგომ ნებისმიერ შეუძლია დაამუშავოს. მოკლედ, ჩემი თუ აღჯერათ, შეგიძლიათ თავად მიბრძანდეთ, გადმოწეროთ და დაამუშავოთ. და იგივე შედეგს მიიღებთ ახლა, რაც მივიღე ახლა. სტატისტიკურად გამართული ტყუილის თქმა არის ძალიან რთული და თითქმის შეუძლებელი. და ამიტომ ეხლა გავაგრძელოთ შემდგომ რატომ საშუალო ფენა. პირველ რიგში 2018 წელს რონდელის ფონდში, ფრედრიხ ჰერბერტის ფონდის მხარდაჭერით მერაბ გაგულია და მე გავხდით ავტორები კვლევის, რომელსაც ერქვა საშუალო კლასი საქართველოში. ეს იყო 2017 წლის ჩათვლით მონაცემები. ეხლა ზუსტად იგივე მიდგომით და ზუსტად იგივე მეთოდით გავაკეთე მონაცემების გადაანგარიშება 2018 წლიდან 2023 წლის ჩათვლით. 2024 წლის მონაცემთა ბაზები გამოქვეყნდება ივნისში და ნუ შემდგომ გავაახლებ ამ მონაცემთა დროით წკრივს. რაც შეეხება კრიტერიუმებს. მთლიანობაში ამ კვლევაში გამოყენებულია 31 კრიტერიუმები, 31 კრიტერიუმი, ამაზე დეტალურად მოგვიანებით. მაგრამ პირველ რიგში რატომ საშუალო ფენა? და რა არის ეს საშუალო ფენა? საშუალო ფენა არის მეტნაკლებად უზრუნველყოფილი ოჯახების, შინამეურნეობების ხვედრითი წონა, მთლიანად რაოდენობაში, შინამეურნეობის მთლიან რაოდენობაში, რომლისთვისაც სტატუს ქვოს შენარჩუნება არის მინიმუმ სასურველი. კარგი, შინამეურნეობები განმარტოთ, კითხვების დამუშავება. ეს არის ოჯახი ეკონომიკურ ასპექტში. შემდგომ რატომ საშუალო ფენა ეხლა? მე რასაც ვაკვირდები, მე საკმაოდ დიდი ხანია სტატისტიკაში ამ საკითხებზე ვმუშაობ, სიღარიბის დიაგნოსტიკა და ანალიზი. ეს იგივე სიღარიბის შემცირებისკენ პოლიტიკის ნაწილია, მსგავსია, ოღონდ ხედვა არის სხვა მხრიდან.
მე დავაკვირდი ესეც საინტერესო რამეს. როდესაც აქცენტი გადატანილია სიღარიბის შემცირებაზე, შენი ათვლის წერტილი არის ქვევით. და რაც არ უნდა განვითარების პროცესი იყოს კარგი, ეს ათვლის წერტილი, რომელიც ქვევითაა, ქვევით გეკაჩება აუცილებლად. ანუ ყურადღების ცენტრშია სიღარიბე და არა კეთილდღეობა. და არა კეთილდღეობის და შენი ორიენტირი ქვევითაა და შესაბამისად საზოგადოებას, მოსახლეობას მენტალურად უფრო სიღარიბისკენაა წაზრული, ვიდრე კეთილდღეობისკენ. ეს საშუალო ფენის შეფასება აკეთებს ესეთ რამეს, რომ ორიენტირი არის უფრო ზევით, ანუ კეთილდღეობის დისკენ. თუმცა იმასაც არ ივიწყებ რა ხდება ქვევით სიღარიბისკენ რა. ანუ მოსახლეობის განშრევებას რაღაც ბევრი პარამეტრების, ბევრი კრიტერიუმების მონაწილეობით. რომ მე სპეციალურად ვამბობ საშუალო ფენა და არა საშუალო კლასი, ვინაიდან საერთაშორისო ლიტერატურაში წესია middle class ეგრეა გავრცელებული, მაგრამ ეს არ არის კლასი, იმიტომ რომ ეს არ არის კლასი, ტრადიციული გაგებით კლასი არ არის. ნუ კლასი განისაზღვრება წარმოების საშუალებების მიმართ დამოკიდებულებით. საშუალო ფენაში შეიძლება შევიდეს როგორც დაქირავებით დასაქმებული, ისე ინდმეწარმე, ანუ წვრილი ბურჟუაზია, ასე ვთქვათ, ესე შეიძლება შევიდეს მეწარმე, მეურნე, დამქირავებელი, სამუშაო ადგილების შემქმნელი, ისევე რანტიე, ისევე პენსიონერი, ყველა შეიძლება შევიდეს საშუალო ფენაში. ანუ ეს არის ფენა და არა კლასი. კლასი თავში ნას ეს არ არის. ამიტომ ტერმინსაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა რატომ არის კიდევ მნიშვნელოვანი საშუალო ფენის შეფასება? თქვენ ალბათ გახსოვთ, ეხლა რამდენჯერმე იყო ითქვა, რომ სიღარიბის ზონე მცირდება და ძალიან უკეთ რომ არ მცირდება უკმაყოფილება. რა თქმა უნდა, სიღარიბის დონის შემცირება უკმაყოფილების შემცირებას ავტომატურად არ ნიშნავს. პირველად მე განვიხილავ სიღარიბის 5 გამოვლინებას. პირველი ეს არის ფიზიოლოგიური სიღარიბე, შიმშილის სიღარიბე. შემდგომ ეს არის უკვე საცხოვრისის სიღარიბე, საცხოვრებელი პირობები. შემდგომ არის ხანძლივი მოხმარების ნივთების, ანუ ნივთიერი სიღარიბე, მათი ნაკლებობა. შემდგომ არის სისტემური სიღარიბე, ანუ ბაზისურ კომუნალურ ინფრასტრუქტურებზე და სისტემებზე მისაწვდომობა. და მეხუთე ყველაზე ზემოთ და ყველაზე რთული სიღარიბე ეს არის მენტალური სიღარიბე. მე ესე განვიხილავ ყოველ შემთხვევაში. ეხლა მაგალითად რომ ვთქვათ, აი ამ ყველაზე კარგი ანალოგია რაც შეიძლება მხატვრული ლიტერატურა იმიტომაა კარგი, რომ გამზადებულ მოდელებს იძლევა. ამ მხრივ არის ქრესტომათიული ნაწარმოებია ლავრენტი არდაზიანის, სოლომონ ისაკის მეჯღანოაშვილი. ფანტასტიკური ნაწარმოებია, აი ზუსტად აი ამ კეთილდღეობის დის და საშუალო ფენის და საზოგადოებაში არსებული ეკონომიკური უთანაბრობის შეფასების თვალსაზრისით. მოიხსენებათ, სოლომონ ისაკის მეჯღანოაშვილის შემოსავლებით მდიდარი იყო. თუმცა სამომხმარებლო ხარჯების და ცხოვრების წესის მიხედვით ის იყო ღარიბი. ძოლშვის აშიმშილები და სარდაფში ცხოვრობ. ხო, ეს ერთი არგუმენტი იმისთვის, რომ რატომ სიღარიბის შეფასება მოხმარების მიხედვით რატომ უნდა იყოს და არა შემოსავლების მიხედვით. ამის შემდეგ სოლომონ ისაკის მეჯღანოაშვილი გონზე რომ მოვიდა, პირველი რა გააკეთა? პირველი დაძლია ფიზიოლოგიური სიღარიბე, სახში გააგზავნა პური და ყველი. შემდგომ დიეტის კომპოზიცია, ანუ ოჯახის კვების ხარისხი გააუმჯობესა, გააგზავნა რაღაც ხორცი, თათარი, აღწერილია კარდაზიანს, ეს შედარებით უფრო მდიდრული სუფრა რომ გაშალა სახლში. შემდგომ საცხოვრის მიხედა, რომ რაღაც სახლი იყიდა. შემდგომ დაინახა, რომ ეს თავისი ცოლშვილის ჩასაცმელი რაღაც სამკაულები, რაღაც მოკლედ ნივთიერი სიღარიბე დაძლია შემდეგ. შემდგომ უკვე სისტემური სიღარიბის დაძლევა დაჭირდა და წავიდა ოპერაში, ცხოვრებაში გამოვიდა. ხალხში გამოსვლა დაჭირდა. ხო, ნუ ახლა მართალია იქ ბეჭდები გარედან გაიკეთეს ხელთათმანებზე და მერე იქ ანტრაქტზე ბისი ძახა ოპერაში და ასე შემდეგ, მაგრამ იმან ხო წადა ამის დაძლევა და დაძლია კიდე წავიდა ოპერაში პატრიოტთან და ბოლოს გაახსენდა რომ გვარში ჟღანიერია.
და ძალიან ბევრი ცადა რომ ჯღანი მოეშორებინა გვარიდან იყო ხო ესეთი. და რაინდიძეს და რაინდიძე გაახსენდა ბოლოს ეს მენტალური სიღარიბის შემადგენელი ნაწილია სწორედ რომ ალექსანდრე რაინდიძესთვის მიეთხოვებინა თავისი შეთანხმება. ხო და ეს გაახსენდა. ანუ სოლომონ ისაკის მეჯღანუაშვილმა ზუსტად ესეთი ეტაპები დაძლია ეს სიღარიბის სხვადასხვა საფეხური. მაგრამ არც ერთი ეტაპის დაძლევის მერე ის კმაყოფილი არ ყოფილა. და საერთოდაც ესე არის, როდესაც ადამიანს აქვს ფიზიოლოგიური სიღარიბის პრობლემა და ამ პრობლემას მოაგვარებს, წინ ახალი ორიენტირები ჩდება. შემდეგ ორიენტირსო დაძლევს, წინ კიდევ ახალი ორიენტირები ჩდება და ეს უკმაყოფილება იმის დაუძლებლობით და ეს რომ დაძლია, ეს უკვე წარსულშია და წარსული ნაკლებად ახსოვს. ესე არის, ეს ბუნებრივი ამბავი აქ მე ახალ სამით არ ვსაუბრობ. ამიტომაც ჯობია რომ ორიენტირი იყოს ზევით, საერთოდ უნდა მიისწრაფოდე. და არა ქვევით, რომელიც ყოველთვის ქვევით გეკაჭება. ამიტომაც ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანია სწორედ აი საშუალო ფენის შეფასება და აი ამ კრიტერიუმების მიხედვით საზოგადოების განშრევება და პროპორციების ანალიზი, ვიდრე ქვევითკენ რაღაც სიღარიბის დონის ზღვარქვემოთ ყოფი მოსახლეობის შეფასება. თუმცა ეს არ უნდა დაგავიწყდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვერასდროს ვერცერთ საზოგადოებაში ბოლომდე დაძლეული სიღარიბე ვერ იქნება. ვინაიდან სიღარიბე ეს არის მოცემულ საზოგადოებაში მოცემული სტანდარტებით კეთილდღეობის ნაკლებობა. საზოგადოებაში ყველა კმაყოფილი ვერასდროს ვერ იქნება და ყველას მსგავსი კეთილდღეობა ვერ იქნება. თვით საბჭოთა კავშირშიც კი, სადაც გათანაბრების ხარისხი ყველაზე მაღალი იყო, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო, იქაც იყო შედარებით უფრო შეძლებული და შედარებით უფრო ნაკლებად უზრუნველყოფილი. და უკმაყოფილების ხარისხი როგორც იყო გვახსოვს. ხო, ნუ ეს ჩვენ თაობას ყველაფერი ეს არ კი, უკმაყოფილების ხარისხი, ამიტომ აქ ცოტა კორექტივ შევიტანდი. თლათ სოციოლოგიაზე არ არის, ეს ფსიქოლოგიური საკითხები. გასაგებელია. მასათა ფსიქოლოგია, გუსტავ ლებრონის ის ამ შემთხვევაში სოციოლოგიაში გაცილებით უფრო მეტად ხსნის მოვლენებს, ვიდრე დაუშვათ ის რომ ჩვენ ადამიანის უკმაყოფილების ხარისხი მის ნივთიერ იმას რა ქვია დაუკავშიროთ. ხო, არა, პირდაპირ კავშირში არ არის მე ხო, ანუ ავტომატურად არ ნიშნავს მეთქი რომ რაღაც სიღარიბე შემცირდა, ყველას შიოდა და ეხლა აღარ ვიღაცას აღარ შია, ეს არ ნიშნავს რომ ის კმაყოფილია, იმიტომ რომ აღარ შია. ეცაც ვიტყვი პირიქით. ყველაზე დიდი კატაკლიზმები ხდება მაშინ, როცა სოციუმში ქონება გროვდება. როდესაც სოციუმში ქონება გროვდება და სოციალური სამართლიანობის სისტემა ვერ მისდევს ეკონომიკურ ზრდას. ან წარმოდგენები სოციალურ სამართლიანობაზე. წარმოდგენები სოციალურ სამართლიანობაზე, მაგის კლასიკური მაგალითი გვაქვს 1917 წლის ამბები, რაც მოხდა რუსეთში. ფანტასტიკური ეკონომიკური ზრდა, რომელიც იყო, მაგრამ რომელიც იყო საკმაოდ ესეთი, მან ბევრი შეიძლება ელაპარაკო რუსეთის იმპერიის ეკონომიკურ ზრდაზე გასული საუკუნის 10-იან წლებში. მაგრამ იმ ეკონომიკურ ზრდას სოციალური სამართლიანობის შესახებ ხალხის წარმოდგენა პლუს სოციალური უზრუნველყოფის სისტემა ვერ დაეწია იმ ეკონომიკურ ზრდას და ამით ისარგებლეს გარე ძალებმა. და ეს ქმნის ფერქემასაში გარემოებას. და მე დიდხანს დაძრობდნენ იყო ეგეთი გამოთქმა ისე კარგად ცხოვრობს როგორც მეფის დროსო. კი ბატონო, კი ბატონო. კალპრიცარია ეხლა ესე ცნობილი მე კალპრიცარია გაროხია. კი ბატონო, არა კალპრიცარია ნიკოლოზის დროს უიხსენია. კი ბატონო. ხო და ამიტომაც ახლა ესეთი ის კვლევა განაახლე და ამისთვის გამოვიყენე 31 კრიტერიუმი. მაინც იქონა 21 კრიტერიუმი. აქ 10 კრიტერიუმი დავუმატე და რამდენიმე კრიტერიუმის მოდიფიკაცია მომიწია. პირველი კრიტერიუმი ეს არის დასაქმება. ეს გამოყენებულია ახლა ამ შეფასებაშიც, გამოყენებული იყო 2018-ში, მაგრამ ცოტა მოდიფიცირებულია, იმიტომ რომ 2018-ში ძალიან დეტალური გამოკვლევიდან, სამუშაო ძალის გამოკვლევიდან მქონდა პირდაპირ დათვლილი მაღალი კვალიფიკაციის დასაქმება და ეხლა
ვინაიდან გამოკითხვის გამოკვლევის გაყოფა მოხდა შინამეურნეობების და სამუშაო ძალის გამოკვლევა ცალ-ცალკეა ახლა. აქ მაინც გვაქვს შინამეურნეობების გამოკვლევაში, ხო აქ დამოვიწყდა მე თქვა აუცილებლად უნდა ვთქვა, ეს მონაცემები რაც არის, ეს არის შინამეურნეობების გამოკვლევის მონაცემები. და აი ამ დროით იმსკრებებით შესაბამისად ამ გამოკვლევის მონაცემებს ეყრდნობა. აქ არის კითხვა შემოსავლებზე და დასაქმების დარგზე და სექტორზე. ანუ მე დასაქმების კრიტერიუმად აღებული მაქვს ერთი მაინც არასასოფლო თვითდასაქმებით ან დაქირავებით დასაქმებული წევრი ოჯახში. ანუ დასაქმებული წევრი ეს დიჰოტომიური ცვლადია, მოკლედ 1-0. თუ ასეთი წევრი არის ერთი მაინც ოჯახში, მაშინ 1 თუ არა 0. და შემდგომში ალბათ შევეცდები რომ ასეთი რაღაც ცოტა ესვლადი გავართულო, მაგრამ მნიშვნელოვანი რამე არის, რომ სრულწლოვან წევრებს შორის ასეთი დასაქმებით დასაქმებულთა წილი. ეს მნიშვნელოვანია, ერთი დასაქმებულია, ეს და ორი დასაქმებული და სამი და შემდეგ რამდენი რა წილია დასაქმებული არასასოფლო თვითდასაქმებთან დაქირავებით, ამას მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს. ამას შემდეგში ვნახავ 2024-ის ფაზები რომ გამოქვეყნდება. და მონაცემები გვიჩვენებს ესეთ რამეს, რომ აი ამ პრინციპით ერთი მაინც წევრი დასაქმებული 2009 წელს იყო 51% ოჯახების, რომელიც ამ კრიტერიუმს აკმაყოფილებდა, 2023 წლის მონაცემებით გვაქვს ასეთი 65%, ანუ 14%-ული პუნქტით აზდა. და ნუ რეგიონების მიხედვით განსხვავებულია ცხადია ეს და მაგრამ განსაკუთრებით დიდია ეს და სოფლის ტიპის დასახლების ზის ტემპი. თუ არა იქ ჯერ კიდევ ბევრია აუთვისებელი, ესე ვთქვათ, მაგრამ ზის ტემპი სერიოზულია სოფლებში. მეორე კრიტერიუმი გვაქვს განათლების დონე. განათლება არის ერთ-ერთი უმთავრესი კრიტერიუმი და როგორც აქ მონაცემები გვიჩვენებს, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცუდი ქცევა სწორედ ამ დროით ვკრებს აქვს. 2009 წელში 45% აკმაყოფილებდა ამ კრიტერიუმს, ანუ ერთი წევრი მაინც შინამეურნეობაში უმაღლესი ან შემდგომი საფეხურის განათლებით. 45% იყო ასეთი ამ კრიტერიუმის დამკმაყოფილებელი ოჯახი 2009-ში, 2023-ში 57%, არანაირი დიდი ზრდა არ არის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ზრდა არ არის ზოგიერთ მაგალითად აჭარაგურის სოფლებში შემცირებაც არის, თბილისში შემცირება არის, ასეთი ოჯახები, ვინც ამ კრიტერიუმს აკმაყოფილებს. ეხლა რა იყოს შეიძლება ამის მიზეზი? ამის მიზეზი ბევრი რამ შეიძლება იყოს, მაგალითად ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მე მგონია მაინც მიგრაცია. შიდა ურბანული მიგრაციაც, იმიტომ რომ ქალაქებში ნაკლებადაა შემცირება და სოფლებში უფრო მეტია შემცირების ტემპი. ხოლო დიდ ქალაქებში, მაგალითად თბილისში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ლიდერია შემცირების თვალსაზრისით. ერთ-ერთი სადაც და არის აქ. არის ქვემო ქართლის სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, ასეთი ოჯახების ამ კრიტერიუმს ვინც აკმაყოფილებს ის. ანუ ვინც უმაღლეს განათლებას იღებს, ის ან ქალაქში მიდის, ან ფერმნა მიდის. რაღაც ესეთი რაღაც შეიძლება იყოს რა. თავს ვერ დავდეთ, მაგრამ ერთ-ერთი სავარაუდო მიზეზი ეს არის. მესამე კრიტერიუმია შემოსავლები. შემოსავლებისთვის გამოვიყენე ესეთი ზღვარი, მოკლედ რაღაც დიაპაზონი უნდა მიიღო შემოსავლებისთვის. წინა კვლევაში 2018-ში გავაკეთე ესე რომ პანელური მონაცემებიდან დავთვალე შემოსავლები. მაგრამ 2017 წელს საროტაციო სქემა შეიცვალა შინამეურნეობების გამოკვლევის, ამიტომ პანელური ბაზების გენერირება ვერ ხერხდება ისეთი, როგორც მანამდე ხერხდებოდა. ამიტომ ავიღე მარტივად მსყიდველ უნარიანობის პარიტეტით 6.85 მიასედიდან $100-მდე დიაპაზონი. ანუ ეს 6.85 რატომ მსოფლიო ბანკი იყენებს ხოლმე აი ამ კრიტერიუმებს 2.15, 3.65
შემდგომ 6.95, შემდგომ 10, 13, 20, 50 და $100. ანუ გამარტოთ ესეა გაყოფილი დაუშვათ შემოსავლები ერთ სულზე. ერთ სულზე დღეში. 15 რა არის? ერთ სულზე დღეში, რა? 0.15 სად არის? 2.15. 2.15. 0.15 გავიგე გამიკვირდა. ქვედაზღვარი რა? 2.15. დიახ, 2.15. ხო და ანუ ეს არის შემოსავალი ერთ სულზე, ოღონდ $, არა გაცვლითი კურსით, არამედ მსყიდველ უნარიანობის პარიტეტი. ადგილზე, სადაც არის ის, ხომ, რომელიმე ქვეყანაში. კი, რომელიმე ქვეყანაში მისი ეროვნულ ვალუტაში, ოღონდ გადაანგარიშებული ამერიკულ დოლარზე, ამერიკულ საერთაშორისო დოლარზე მსყიდველ უნარიანობის პარიტეტი. ლოკალურ ადგილზე, იმიტომ რომ ამერიკაში ეს $, სხვა არის, სხვა მსყიდველ უნარიანობა, შვეიცარიაში სხვა არის, იქ სხვა არის. პირობითად რომ ავიღოთ ახლა, $100 გაცვლითი კურსით, ახლა არის $280. კი ბატონო. $280 საქართველოში და $100 ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ორი სხვადასხვა რამეა რა. ამიტომ ამას სოფლიო ბანკი ანგარიშობს, სოფლიო ბანკის საიტიდან აქვს აღებული ეს კოეფიციენტები. სოფლიო ბანკი რომ უზრუნველყოს სხვადასხვა ქვეყნებს შორის შესაძლებლობა, ამიტომაც არის რომ მსყიდველ უნარიანობის პარიტეტით საერთაშორისო დოლართან ითვლიან კლიანში და პროდუქტს. როდესაც მაგალითად შემაგარებს საქართველოს კლიანში და პროდუქტს გაცვლითი კურსით ამერიკულ დოლარებში დაუშვათ იგივე გაცვლითი კურსით ამერიკულ დოლარებში დაუშვათ რუსეთის ან ჩინეთის ან ვიღაცის კლიანში და პროდუქტს ეს არასწორია, ვინაიდან ის $100 შენთან სხვა არის, იქ სხვა არის. სხვადასხვა ფასების დონეა და განსხვავებული რამეები ეს. და ამიტომაც არის რომ მაგალითად აი ვისაც ახსოვს 90-იანი წლები ну მაშინ მაგალითად $100 საქართველოში რა წონის ფული იყო 90-იანების 92-13-14 წლებში და რა ფულია ახლა $100 ეს ორი სხვადასხვა რამეა რა პრინციპულად განსხვავებული რაღაცა არის ამიტომ მსყიდველუნარიანობის პარიტეტით მიმდინარე საერთაშორისო დოლართან აი ეს დიაპაზონი მაქვს აღებული ну თუ სხვა ეს დიაპაზონი იმას არ მოწონს შეუძლია თვითონ გადაიანგარიშოს სხვა დიაპაზონში რა ვიცი მე ეს ამიღებ უბრალოდ აი ამ არგუმენტით 6.95-დან 1 სულზე დღეში $100-მდე და ნუ აღმოჩნდა ესეთი რამე რომ 36% შეესაბამებოდა ამ კრიტერიუმს ხოლო 2009 წელს ხოლო 2023 წლის მომარებით 99% შეესაბამება. ანუ ეს რა კრიტერიუმია, რომელ რამდენზე? ანუ შინამეურნეობების ოჯახების 99% შემოსავალი ერთ სულზე დღეში იყო 6.95 მიასებიდან 100 მსყიდველობით უნარიანობის პარიტეტით ამერიკული დოლარის დიაპაზონში. აი ეს დიაპაზონი 6.50-დან $100-მდე. ხო, ამ დიაპაზონში $7-დან 100-მდე. ხო, $7-დან 100-მდე დიაპაზონში იყო ამდენი პროცენტი შემოსავალი ერთ სულზე დღეში. ეს არის შინამეურნეობის. დიდი ის არის. არა, დიდია ხო. დიაპაზონი. დიაპაზონი ხო, ძალიან დიდია, ცოტა მკაცრი კრიტერიუმიცაა ზედაზღვარი, მაგრამ ეს იმიტომ არის რომ ამის გარდა კიდევ ბევრი სხვა კრიტერიუმი არის, ეს არ არის ერთადერთი კრიტერიუმი. და ნუ აი ესეთი რაღაც გვაქვს. ნუ ცვლილებები აქაც ახლა ქალაქს თითქმის ყველა რეგიონში ქალაქ სოფელი მნიშვნელობა არ აქვს, ყველგან გაზრდილია ეს შესაბამისობა ამ კრიტერიუმთან. ხო, შემდეგი კრიტერიუმი გვაქვს უკვე შეეხება უკვე საცხოვრებელ პირობებს. ესენი არამონეტარული კრიტერიუმებია. პირველი არის საცხოვრისიდან საკუთარი საცხოვრისი. ანუ მეოთხე. საკუთარი საცხოვრისი, მოკლედ ეს კრიტერიუმია, რომელსაც სადაც ცვლილებები მაინც და მაინც დიდი არ მომხდარა, როგორც 92% აკმაყოფილებდა ამ კრიტერიუმს 2009-ში და ასევე 92% აკმაყოფილებს 2023-შიც. ეს ბუნებრივი რამე, ეს ისეთი კრიტერიუმი არა, რომელიც ძალიან გასაულად იცვლება. და ნუ 8% არ აკმაყოფილებდა ამ კრიტერიუმს. ანუ არ ქონდა არ იყო საკუთარ საცხოვრისში, იყო ან ქონდა გირაო, ან ნაკირავები, ან უფასო სარგებლობაში, მოკლედ საკუთარი არ იყო საცხოვრისი. ანუ საკუთარი საცხოვრისი აქვს მოსახლეობის 92%. ამას გვეუბნება შინამეურნეობების გამოკლება.
და ნუ ახაც ცვლილებები არსებითი არის მაინც და მაინც. შემდგომ უკვე გადავდივართ მეხუთე კრიტერიუმზე. საცხოვრისის ფლიანი ფართობი. აქ არის სხვადასხვა სტანდარტები, ვეძებ, ამის კრიტერიუმები. ნახე ესეთი კრიტერიუმი, საბჭოთა პერიოდის კრიტერიუმი იყო 1 სულზე 12 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართობი. და ეს კრიტერიუმი შემოფასე ამის მიხედვით, მოკლედ, ერთი ანუ მიეკუთვნება შეესაბამება კრიტერიუმს თუ 1 სულზე 12 კვადრატულ მეტრზე მეტი საცხოვრებელი ფართი მოდის, 0 თუ არ შეესაბამება ამას. აქაც ახლა ვთქვათ, დიდი ცვლილება მეთქი, სუსტი გაუმჯობესების ტენდენცია არის, მაგრამ ეს საბაზო მნიშვნელობა ისედაც დიდი იყო 86% შეესაბამებოდა ამ კრიტერიუმს 2009-ში, შემდგომ ოდნავ იზრდება 100%-ზე მეტზე ხო ვერ გაიზრდება და 93%-ია 2023 წელს. ანუ ის ადამიანები, როისაც აქვს 12 კვადრატულ მეტრზე მეტი საცხოვრებელი ფართობი 1 სულზე, რა თქმა უნდა. ცოტა კი ეს 12 ხო, მაგრამ ნუ ახლა შეგვიძლია სხვაც ავიღოთ, მოკლედ, აქ არის პრინციპი, მიდგომა არის. გასაგებია. შეიძლება სხვანაირად გადავიანარიშო. თუ იმის გაეხარდება სხვანაირად გადაიღო. ანუ პირადი ფაქტორი იმის ზენა, გასაგებია თორემ. ხო. შემდგომ ეს იყო მეხუთე, ახლა მეექვსე. საცხოვრებელი ოთახების რაოდენობა. ანუ 1 სულზე 0.5 ოთახი. ანუ ორ კაცზე ერთი ოთახი ავიღე მინიმუმად, რა. ამაზე მეტი თუ არის ფართობი. ისე ოთახების რაოდენობა შეესაბამება კრიტერიუმს. თუ ნაკლებია არ შეესაბამება. 90% 2009-ში შეესაბამებოდა ამ კრიტერიუმს, 95% შეესაბამება 2023-ში. ნუ ძალიან სუსტი გაუმჯობესების ტენდენციას ატარებს ეს მაჩვენებელი, მაგრამ გაუმჯობესების რესურსი მაინც ბევრი არც არის, იმიტომ რომ 90-დან 100%-მდე არის სულ გასაუმჯობესებელი, მეტი არა. აი ამ პარამეტრს თუ შეგვიძლია მე დავუშვათ ერთი ოთახი 1 სულზე გავაკეთოთ. ერთი ოთახი 1 სულზე ამ შემთხვევაში დაიკლებს ის პროცენტი, რომელიც ყოველგვარია. რა თქმა უნდა. ეს შეიძლება ამის გადაანგარიშება ყოველთვის შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ეს არის ცდელობა ცოტა მკაცრი კრიტერიუმებით, რომ შეფასდეს აი ეს მაჩვენებელი. კი ბატონო. შემდგომ უკვე აბაზანა, შემდგომი კრიტერიუმი ეს არის 4, 5, 6, მე-7 აბაზანა. ანუ უნდა კონდეს საკუთარი აბაზანა. თუ აქვს საკუთარი აბაზანა 1, თუ არ აქვს 0. ესე აღმოჩნდა, რომ ამ კრიტერიუმის შესაბამისობა 2009-ში იყო 55%, ეხლა არის 91%. ანუ გაორმაგდა და მეტი კიდე. სასახად გაუმჯობესების ტენდენცია არის საშკარად. თითქმის წრფივი გაუმჯობესების ტენდენცია არის. შემდეგი კრიტერიუმი არის სამზარეულო. უნდა კონდეს შინამეურნეობას საკუთარი სამზარეულო. ასეთი, შესაბამისობა იყო 86%. ეხლა არის 98%. ანუ ყველას აქვს საკუთარი სამზარეულო თითქმის. 98%, ვისაც არ აქვს ეს სტატისტიკური ცნობილების პარგლებშია. პრინციპში შემდგომი გაუმჯობესების რესურსი აღარ არის. მომდევნო კრიტერიუმია საკუთარი ჩასარეცხი ტუალეტი. ეს ძალიან საინტერესო რამე არის, ახლა 2008-ში ეს კრიტერიუმი არ გამოგვიყენებია. იმიტომ რომ სოფლებში ამის ასეთი ინფრასტრუქტურა, ამის საკანალიზაციო სისტემები არ იყო და ეს წინასწარ ნიშნავდა იმას, რომ სოფლებში ცხოვრები ოჯახები საშუალო ფენის მიღმა დარჩებოდნენ, მაგრამ შემდგომ რომ დავფიქრდი, ეს ძალიან სერიოზული რამე არის. სხვა შორის ბაზისურ ინფრასტრუქტურაზე მისაწვდომობის ნაკლებობა, აი ესეთი როგორც საკანალიზაციო სისტემა, ჩასარეცხი ტუალეტი, კომფორტული ცხოვრება ყველამ ძალიან კარგად იცის, ეს არის მაღალი ტემპით ურბანიზაციის ერთ-ერთი სერიოზული განმაპირობებელი გარემოება. ამიტომ ეს კრიტერიუმი აუცილებლად უნდა მონაწილეობდეს. ანუ ერთ-ერთი ურბანიზაციისკენ სწრაფვა დიდწილად არის სწორედ ამ ბაზისური ინფრასტრუქტურა. კი, ბატონო.
და აქაც ახლა რა მდგომარეობა გვაქვს 57% შეესაბამებოდა ამ კრიტერიუმს 2009-ში 72%-მდე არის გაზრდილი ეს მაჩვენებელი 2023-ში. ეს ურბანიზაციის ხარჯზეა თუ იქ ინფრასტრუქტურის განვითარების ხარჯზე? არა, მაგას გეტყვით ახლავე, მოკლედ აქ ძალიან დიდია განსხვავება ქალაქებს და სოფლებს შორის აი ამ მაჩვენებლის ცვლილებაში. მაგალითად, სოფლებში საშუალოდ 170%-ით, ანუ 2.7 ჯერ არის გაზრდილი ასეთი ოჯახების კვადრატი წონა. რატომ და როგორ? ნუ ახლა ყველა მიცის რას ნიშნავს კომფორტული ცხოვრება. და ამიტომ სოფლებში ახლა შეხვდები რომ აქვს ეს სადღაც მოგაკეთებული რეზერვუარი, სადაც გადის ეს შარეცხილი ნარჩენი წყალი. ანუ ბაზისური აი ამ კომუნალური აი ამ ინფრასტრუქტურის არსებობა სოფლად ძალიან მნიშვნელოვანი არის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება მგონია, რომელიც შეანელებდა აი ამ ძალიან მაღალი ურბანიზაციის ტემპს, რომელიც ჩვენთვის მაინც ჩვენი ქვეყნისთვის მაინც კარგი არ არის. ჩემი აზრი ეგეთია. ეს საერთო აზრიც ეგეთია. ხო, ნუ მე ესე ვქნი. და მოკლედ აქ ქალაქ სოფელს შორის ძალიან დიდი განსხვავება ამ კრიტერიუმის ცვლილებაში. შემდგომი ანუ სოფლად მოიმატა ამ ინფრასტრუქტურის განვითარება. 170%, ანუ 20 ჯერ გაიზარდა. კი ბატონო. შემდგომი კრიტერიუმი გვაქვს ესეთი: საკუთარი საცხოვრისის მდგომარეობის სუბიექტური შეფასება. ეხლა მე არ მაქვს საინჟინრო კომისიის დასკვნა საცხოვრისი რა მდგომარეობაშია, ამიტომ ეკითხებით თვითონ ეკითხება სტატისტიკის სამსახური ამ გამოკვლევის ფარგლებში რა მდგომარეობაშია შენი საცხოვრისი. და იქ არის ნუ კარგ მდგომარეობაში შემდგომ რაც საჭიროებს კოსმეტიკურ რემონტს, შემდგომ კაპიტალურ რემონტს საჭიროებს და შემდგომ ავარიულ მდგომარეობაშია. ესე იგი დამაკმაყოფილებელად უკეთეს მდგომარეობაშია, რომ ესეთი პასუხი გამცა 57%-მა. ხოლო კაპიტალურად სარემონტოა ავარიულია 53%-მა თქვა ასე 2009-ში. 2023-ში 62 იყო ვისიც დამაკმაყოფილებელი, ან უკეთესი იყო და თავის საცხოვრისს. ხო. ანუ შედარებით გაუმჯობესდა ეს ყველგან ერთადერთი გამონაკლისი არის ქვემოქართლის და სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, სადაც ეს სუბიექტური შეფასება არსებითად არ გაუმჯობესებულა. თითქმის ყველგან გაუმჯობესდა, მაგრამ ნახა, ესეთი რამე არის, რაც ობიექტურ რაოდენობრივ მონაცემებს კი ეყრდნობა სუბიექტურ განწყობებს. ანუ აი ეს ჩვენს ქვეყანაში არსებული საინფორმაციო უკიდურესად ნეგატიური საინფორმაციო გარემოს ნებისმიერ განწყობაზე აქვს გავლენა და მათ შორის ამაზეც. მაგრამ არის ესეთი რამეები, რასაც ნუ უბრალოდ აღიარებით ჩვენების რეჟიმში ამბობს, რომ ისე ცუდი არ არის, როგორც იყო რაღაც ეგეთი. ხო, გასაგებია. შემდგომი კრიტერიუმი გვაქვს, კრიტერიუმები ეხება საბაზისო კომუნალურ ინფრასტრუქტურას. ცენტრალური წყალმომარაგება. ცენტრალური წყალმომარაგება, ცივი წყალმომარაგება 2018 წლის კვლევაში არ იყო გამოყენებული ეს, მაგრამ მე ვთვლი რომ ეს უნიშნელოვანესი. კი ბატონო, ნუ ახლა შეიძლება ბევრგან მაგალითად ჭააქვს და რაღაც ეგეთი, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. ცენტრალური წყალმომარაგება სერიოზული ფაქტორია, სერიოზული კრიტერიუმია და აქვს თუ არ აქვს ეს. მოკლედ, ამ კრიტერიუმს რამდენი ბატონო 46% შეესაბამებოდა აი ამ კრიტერიუმს 2009-ში. 2023-ში არის 80%, რომელიც შეესაბამება ამას. შეეხება აქ ცვლილების ვექტორებს, აქ განსაკუთრებით ძლიერი არის მაღალი ტემპისაა ცვლილება სოფლებში. სოფლებში 4.8 ჯერ არის გაზრდილი ოჯახების წილი, რომლებსაც არ ქონდათ და აქვთ ცივი წყალმომარაგება. მომდევნო კრიტერიუმი არის ელექტრომომარაგება, აქ საანალიზო არც არაფერია, 2009-ში და ახლაც იყო 100% და არის 100%. ელექტრომომარაგება
ეს აქ მიღწევა ეს 100%-იანი დაფარვა უკვე დიდი ხანია მიღწეულია საქართველოში და აქ მაგრამ ეს მაინც უნდა იყოს აუცილებლად როგორც კრიტერიუმი. მომდევნო კრიტერიუმია ცხელი წყალმომარაგება. ეს მნიშვნელოვანი კრიტერიუმია, რომელსაც ანუ აქვს ან არ აქვს 1-0 რეჟიმში, აქაც დიქოტომიური ცხელი წყალმომარაგების ცენტრალური ან ინდივიდუალური სისტემა. ცხელი წყალმომარაგების ცენტრალური სისტემა მე მგონი თბილისში აქ საბურთალოზე დილისთან და აი მიდამოებში რომ არის გოგირდიანი ცხელი წყალი მაგის გარდა მე მგონი არსად აღარ არის ყველგან არის ცხელი წყალმომარაგების ინდივიდუალური სისტემა რომელიც 2009 წელს ჰქონდა ოჯახების 20%-ს ხოლო 2023-ში აქვს 91%-ს ანუ უკვე თითქმის 100%-იან დაფარვამდე მიდის ეს მაჩვენებელი პროგრესი არის და განსაკუთრებით არსებითი არის პროგრესი სოფლად. ნუ ქალაქში 2.5 ჯერ გაიზარდა ასეთი ოჯახების ხვედრითი წონა, პროცენტული წილი. ხოლო სოფლებში გაიზარდა 17 ჯერ. 17 ჯერ. დიახ. 17 ჯერ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა მე ვიცი რომ ამას მოყვება ამბები, მაგრამ რა ამბები უნდა მოყვეს? არა, ამას მე არ ვამბობ, ამას მონაცემები. ხავს ნუ ვიმართლებ, მონაცემებს ვაცნობ ჩვენ მოსახლეობას, რატო უნდა ვიმართლებ? იმიტომ რომ აკრძალულია რომ ქვეყანაში რამე კარგად იყოს, მაგაზე მივაქვს შემდეგში რომ ანუ ცხელი წყალი რომ მოდის, ამ ცხელის რო გაქვს, ცივი წყალი რომ მოდის, ცუდია, უნდა ვთქვა თუ როგორ არის. მაგაზე მე უნდა ვთქვათ რომ მოდის. მაგაზე მე გეტყვი ძალიან საინტერესო და სულ ბოლო სლაიდს. შემდეგი არის ცენტრალური გაზმომარაგებით უზრუნველყოფა. ეს 2018-ში ჰქონდა გამოყენებული ეს კრიტერიუმი, მაგრამ იქ იყო ცენტრალური და თხევადი გაზმომარაგება ერთად. თხევადი გაზმომარაგება მე ვფიქრობ, რომ მაინც არ უნდა იყოს. აქ ვინაიდან თხევადი გაზმომარაგება საშუალო ფენის განსაზღვრელ კრიტერიუმმა ცოტა არასერიოზულია. ჯობია რომ იყოს ცენტრალური გაზმომარაგება და ავიღებ გადავიან გარეშე ძველი მონაცემებით შესაბამისად ამის მიხედვით და გვაქვს ესეთი რაღაც 2009 წელს 39% იყო ოჯახების რომლებსაც ჰქონდათ ცენტრალური გაზმომარაგება 91% ასეთი ოჯახების ხვედრითი წონა 2023 წლის მდგომარეობით სხვა შორის ამასთან არის პირდაპირ კავშირში ცენტრალური ცხელი წყალმომარაგების ინდივიდუალური სისტემის დასვენა და გაზმომარაგებაზე გაზზე დამოკიდებული გაზის გამაცხელებლებია რა თქმა უნდა და აქაც ნუ ცვლილებას თუ ავიღებთ ნუ სოფლებში არის თითქმის 8 ჯერ და უფრო 8.5 ჯერ თითქმის 9 ჯერ გაზრდილი ეს გაზმომარაგებით უზრუნველყოფილი ოჯახების წილი, ქალაქებში გაზრდილი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სოფლებში ძირითადად სოფლებზეა ასეთი. ქალაქებში იყო ეს გაზმომარაგების სისტემა. იმიტომ რომ მაღალი საბაზისო მნიშვნელობა იყო ქალაქში და სოფლებში იყო მაგალითად სამეგრელო იმერეთი რაჭა-სვანეთი სოფლებში 47 ჯერაა გაზრდილი, მაგრამ იმიტომ რომ აი იყო ერთეულები იყო. ერთეულები იყო, არ იყო. ძალიან დაბალი საბაზისო მნიშვნელობა იყო და ამიტომაც თვითონ ეს გაზმომარაგება ის გამოიწვია ძალიან დადებითი მოვლენა ეკოლოგიური სიტუაცია. იმიტომ რომ აღარ ჭრიან იმდენ ხეები. რასაკვირველია. შემდეგი კრიტერიუმი გვაქვს გათბობა. გათბობის ცენტრალური ან ინდივიდუალური სისტემა. ანუ აქ ზოგადად ინდივიდუალური სისტემა, იმიტომ რომ სადღაც ცენტრალური გათბობის ცენტრალურ სისტემას ტაშისემით გავაცილეთ 90-იან წლებში და მას მე არაფერი არ მომხდარა. ერბაშად რო გამოირთო. კი და ჩვენ რო ეს რაღაც გმირულად და ჩავარდა ჯარში კი ბატონო. კი ბატონო. თუჯის ბატარეები. გახსოვს ეს ყველაფერი ძალიან კარგად. და გათბობის ინდივიდუალური სისტემა, ანუ შეშის სპეცია არა ლაპარაკი, საუბარი არის ცენტრალურ გათბობაზე, გათბობის სისტემაზე. 19% ჰქონდა 2009 წელს. და 75% აქვს 2023 წელს. ეს პრინციპში გაზმომარაგების უზრუნველყოფასთან არის დაკავშირებული პირდაპირ გათბობა ცხელი წყალი. ნუ ეს მოკლედ აქაც პროგრესი აშკარად არის. და ახაც პროგრესი არის სოფლებში, მაგალითად სოფლებში 6 ჯერ გაიზარდა. ესეთი ოჯახების წილი და იმიტომ რომ ძალიან დაბალი იყო საბაზისო მნიშვნელობა, 3 ჯერ გაიზარდა თითქმის ქალაქებში.
რომ ქალაქებშიც მაინც სისტემა, ეს გათბობის სისტემა არ იყო მაინც პოპულარული 2009-ში და ახლა უკვე აი სამჯერაა გაზრდილი. შემდგომი ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენთან მონაწილეობს, არის ინტერნეტზე წვდომა. ეს ძალიან სერიოზული, თანდათან უფრო სერიოზული ფაქტორი ხდება ინტერნეტზე წვდომა. და აქ დაკვირვება გვაქვს ეს მოკლედ ეს პარამეტრი მონაწილეობს 2011 წლიდან. და 2011 წლამდე შეიძლება იქ მონაცემების აღდგენა, მაგრამ მწკრივი დამახინჯდება და ამიტომ ჯობია 2011-დან მონაწილეობდეს. 21%-ს ჰქონდა 2011 წელს და 72%-ს აქვს 2023 წელს. ანუ აქაც ეს ხვედრითი წონა არის აშკარად წრფივად მზარდი. ამის შემდეგ ვიწყებთ უკვე შემდეგი ჯგუფის პარამეტრებს, ეს არის ხანგრძლივი მოხმარების ნივთები. მოკლედ ეს შემოსავლები გააქვს კარგი, მაღალი, დაბალი, როგორც არის, მოკლედ მთელი ეს ეკონომიკური კეთილდღეობა ილექება აი ამ ხანგრძლივი მოხმარების ნივთების ფორმით და ეს არის ესეთი ნივთიერი სიღარიბის ვიზახი ამას მე. ანუ დეპრივაციული სიღარიბის, ხანგრძლივი მოხმარების ნივთების ნაკლებობა. ეხლა აქ მაქვს 9 ნივთი ხანგრძლივი მოხმარების აღებული, რომელიც შინამეურნეობების გამოკვლევიდან იზომება მათი საკუთრება, მათი რაოდენობა საკუთრებაში. პირველი კრიტერიუმია ესეთია მაცივარი ერთი მაინც მუშამდგომარეობაში მყოფი მაცივარი ოჯახში. თუ აქვს ესეთი არის 1, თუ არ აქვს არის 0. ანუ ამ კრიტერიუმთან შესაბამისობა 2009 წელს იყო 54%, ხოლო 97% არის 2023-ში. ანუ თითქმის 100%-ამდე არის ოჯახს აქვს მაცივარი. მომდევნო კრიტერიუმი არის სარეცხი მანქანა. ნუ ახლა რეგიონებში ქალაქ სოფელში როგორ გაიზარდა გარსებითი არ არის. სარეცხი მანქანა ერთი მაინც მუშამდგომარეობაში ყოფი სარეცხი მანქანა ჰქონდა ოჯახების 31%-ს 2009-ში. და 91%-ს აქვს 2023-ში. მომდევნო არის ტელევიზორი. ნუ ეს თითქმის 100%-იანი დაფარვის პარამეტრი იყო ყოველთვის, მაგრამ ნუ 85% იყო 2009-ში. და 97%-ია 2023-ში, ანუ თითქმის 100%-ია უკვე. ახლა აი ამ ტელევიზორზე ვფიქრობ, რომ შემდეგ გადაანგარიშების რაოდენობა, ხუმარ მუშა ტელევიზორების რაოდენობა ხუმარ შემოვიტანო როგორღაც ამ გაანგარიშებაში. ერთი ტელევიზორი ოჯახში და 2 ცოტა სხვადასხვა მდგომარეობა არის. შეიძლება ეს აზრიანი რამე იყოს. შემდეგ მომდევნო კრიტერიუმი არის სუბუქი ავტომობილი. 2009 წელს ოჯახების 16%-მა თქვა, რომ აქვს ერთი მაინც მუშამდგომარეობაში მყოფი ავტომობილი. 2023 წელს ასეთი არის 39%. ან 19-დან 39-მდე გაიზარდა. აქაც ვფიქრობ, რომ აზრიანი იყო შეიძლება შემდგომი გადაანგარიშებისას, რომ ავტომობილების რაოდენობა შემოვიტანოთ როგორც პარამეტრი და არა მხოლოდ დიჰოტომია 1-0. კი ბატონო. რომ 1 და 2 ავტომობილი ოჯახს და სხვადასხვა ეს არის ცხოვრების სხვადასხვა. აბსოლუტურად და გარდა ამისა ავტომობილების ასე ვთქვათ მარკებიც და მისი სიახლე სიძველე და ეს რასაკვირველია, მაგრამ ეხა მაშინ უბრალოდ იმ გამოკვლევაში ასეთი სტატისტიკას ვერ საინტერესო სტატისტიკაა. ძალიან საინტერესო იქნება, მაგრამ მე ამას ვერ ვუჩევ სტატისტიკის სამსახურსო ამ გამოკვლევაში ეს კომპონენტი ასე ჩართოს. ცალკე გამოკვლევა უნდა გაკეთდეს. ეს უსაშველოდ გაზრდის რესპონდენტის პირს. აქ თავარი ამბავი იმაშია, რომ შინამეურნეობების გამოკვლევა არის იმდენად კომპლექსური გამოკვლევა, რომ ერთსა და იმავე ოჯახზე გაქვთ მთელი ეს ინფორმაცია. კი ბატონო. და ამიტომ არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგ, მომდევნო კრიტერიუმი გვაქვს მტვერსასრუთი. ნუ ახლა კომფორტული ცხოვრების შემადგენელი ელემენტია რა.
13%-ს ჰქონდა ბოდიშით კომპიუტერი. კომპიუტერი ჰქონდა 13%-ს ერთი მაინც მუშამდგომარეობაში ყოფი კომპიუტერი 2009-ში. 62%-ს აქ 2023-ში. აქაც ვფიქრობ, რომ რაოდენობის შემოტანა აზრიანი იქნება. აქ საინტერესო არის ცვლილების ტემპი ქალაქ სოფლის მიხედვით. ქალაქში სამჯერაა გაზრდილი ესეთი ოჯახების წილი, ხოლო სოფელში 21-ში. 21 ჯერ? კი. მან კიდე საინტერესოა კომპიუტერში რა იგულისხმება, ლეპტოპი იგულისხმება? ხო, ლეპტოპი ან პერსონალური, ან workstation-ი, ან ხო, მაგაში. ან პორტატული კომპიუტერი, ან ჩვეულებრივი მაგრამ ისა ამან საერთოდ ბევრი ადამიანისთვის საჭიროება მოსპო იმის ლეპტოპის და ხო, მაგრამ ტელეფონი. ეგ კომპიუტერს ვერ შეცვლის. ეგ ვერ შეცვლის გარკვეული ტიპის ადამიანისთვის კი, მაგრამ ახალგაზრდობისთვის საერთოდ სულტესონდია გაჯეტებმა საერთოდ შეცვლა. კი, რა თქმა უნდა. ეგეც გვაქვს სხვა შორის მობილური ტელეფონი. კი ბატონო. მომდევნო გვაქვს ესეთი ელექტროქურა, გაზქურა. ნუ 58%-ს ჰქონდა ერთი მაინც მუშამდგომარეობაში მყოფი და ახლა 95-ს აქვს. ანუ 5%-ს არ აქვს გაზქურა? ხო, 5% არის ელექტროგაზქურა არ აქვს. არ აქვს რა. შემდგომ არის ესეთი მობილური ტელეფონი. მობილურ ტელეფონზე დაკვირვება ხდება 2011 წლიდან და ამიტომაც 2011 წლამდე ეს არ მუშაობა, არ შედის შეფასებებში. 74%-ს ჰქონდა ერთი მაინც მობილური ტელეფონი ოჯახში. ეხლა არის ესეთი 98%. და მე ვფიქრობ, რომ სამომავლოდ ძალიან აზრიანი იქნება, რომ მობილური ტელეფონის რაოდენობა, ანუ ერთ ოჯახში რამდენიმე მობილური ტელეფონი თუ არის, რომ ეს გავითვალისწინოთ როგორღაც. მოკლედ, არის კიდევ ესეთი კონდიციონერი. კონდიციონერის რაოდენობა საკუთრებაში. აქაც ესეც 2011 წლიდან არის დაკვირვებაში, ეს ხანგრძლივი მოხმარების საგანი, 2011 წელს ეს ქონა ოჯახების 3%-ს, ეხლა აქ 12%-ს. კონდიციონერი. ეს შედარებით სუსტად იზრდება ეს. ეს არის ესაც შეეხებოდა ხანგრძლივი მოხმარების ნივთებს. ამის შემდეგ გადავდივართ მოხმარების სამოხმარებლო ხარჯების კრიტერიუმზე აქაც ვიყენებთ ზუსტად იგივე დიაპაზონს, რასაც შემოსავლების შემთხვევაში, ოღონდ აქ ვიყენებთ მოხმარება ერთ ექვივალენტურ სულზე გადაანგარიშებით ერთ ექვივალენტურ მოზრდილზე გადაანგარიშებით მასშტაბის ეკონომიის ეფექტის გათვალისწინებით. და რატომ? ორი ერთსულიანი ოჯახის სამოხმარებლო ხარჯი და ერთი ორსულიანი ოჯახის სამოხმარებლო ხარჯი მექანიკურად არ იკრიბება. ამიტომ სიღარიბის შეფასების დროს ყოველთვის ითვალისწინებენ აი ამ მასშტაბის ეკონომიის ეფექტს. ის რომ მაგალითად ერთ სულზე რო გადაიანგარიშო პირდაპირ ეს ერთი ნატურა 1 და 6 კაცს ერთნაირად ანათებს და ერთ ტელევიზორს 1 და 7 კაცი ერთნაირად უყურებს. ანუ ამას ქვია მასშტაბის ეკონომიის ეფექტი, ეს ემპირიული მაჩვენებელია, დათვლილია თავის დროს 0.6 მილიარდია ეს კოეფიციენტი და აი ამ დიაპაზონში, მოკლედ აი ამ კრიტერიუმს 6 და 85 100 დიაპაზონში იყო 2009 წელს 67% მოსახლეობის ოჯახების, 93% არის 2023 წელს. მოხმარების კრიტერიუმის შემდეგ იწყება უკვე სუბიექტური განწყობების კრიტერიუმები.
სუბიექტური განწყობის კრიტერიუმის პირველი პარამეტრი არის სუბიექტური სიღარიბე. სუბიექტური სიღარიბე არის ესეთი რამე. სტატისტიკის შინამეურნეობის გამოკვლევის ინსტრუმენტარში არის ესეთი კითხვა. რამდენი ლარი არის მინიმალურად საჭირო შენი ოჯახის კეთილდღეობისთვის? და ოჯახი ასახელებს რაღაც თანხას. შემდგომ ამავე ოჯახის სხვადასხვა გამოკვლევის მიხედვით, სხვადასხვა პარამეტრებით ითვლიან ოჯახის მთლიან მოხმარებას და აი აქ მარტივი ყოველგვარი კოეფიციენტების და ყველაფრის გარეშე უბრალოდ შევადარე ოჯახის ფაქტიური მოხმარება და მის მიერ დასახელებული ზღვარი ერთმანეთს. თუ ზღვარი მეტია მოხმარებაზე, მაშინ სუბიექტურ სიღარიბეში, თუ მეტიან ტოლია, მაშინ სუბიექტური სიღარიბის ზღვარს ზემოთ. კი ბატონო. ეს ერთადერთი პარამეტრია განათლების პარამეტრთან ერთად, რომელიც მაინც არ უმჯობესდება ამ პერიოდში და ეს ცოტა უარესდება კიდეც. ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზები, წეღან რას ვთქვი შესავალში, როდესაც სოლომონ ისაკის მეჟღანოაშვილის მაგალითი მოვიტანეთ, მისი მოთხოვნები, ანუ კარგი ცხოვრების ღირებულება მისთვის სანამ ფიზიოლოგიურ სიღარიბეში იყო სხვა იყო, შემდგომ იქიდან რომ ამოვიდა ცოტა უფრო მეტი გახდა და შემდგომ რაც უფრო ზევით ადიხარ ამ იერარქიაში კეთილდღეობის რაც მეტად უზრუნველყოფილი ხდები, მით უფრო მეტი არის მოთხოვნა და სრულიად რაც მეტი გაქვს, მეტი გინდა. რა თქმა უნდა და გარდა მაგისა ეს მაჩვენებელი თან ინფლაციურ მოლოდინსაც შეიცავს, რომელიც პირდაპირ დამოკიდებული არის საინფორმაციო გარემოზე. და ინფლაციის მოლოდინი ჩვენთან საკმაოდ დიდი არის. ინფლაციის არ, მოდი ესე ვთქვათ, ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესების მოლოდინი. კატასტროფის მოლოდინი. მოკლედ 2009 წელს ფაქტიური მოხმარება სიღარიბის სუბიექტურ ზღვარს აღემატებოდა ოჯახების 22%. 2023 წელს ასეთი არის 19%. ანუ 3%-ით არის გაუარესებული ეს მაჩვენებელი. ნუ რა თქმა უნდა გაიზარდა ყველაფერი თითქმის, მაგრამ გაიზარდა მოთხოვნაც რა. სუბიექტური ზღვარიც გაიზარდა. სუბიექტური ზღვარი გაიზარდა. 3%. კი. ნუ სუბიექტურ ზღვარს მიღმამყოფები გაიზარდა. სუბიექტური სიღარიბე გაიზარდა 3%. კი ბატონო. და სხვათა შორის საინტერესო არის აქ, რომ ერთადერთი სადაც სიღარიბის სუბიექტური სიღარიბე დავარქვათ ამას პირობითად, სადაც სუბიექტური სიღარიბე შემცირდა არის თბილისი და აქედან გამომდინარე ქალაქები. ხო, ძალიან საინტერესო მონაცემია ეს. ანუ სხვა მონაცემებთან მიმართება, ძალიან საინტერესო რაღაცები. ეს თავის თავში მოიცავს როგორც ინფლაციური მოლოდინს, ისე სუბიექტურ განწყობებს. აღქმებს, რა თქმა უნდა, ესაც. კი. გასაგებია. ამის შემდეგ გვაქვს კიდე სუბიექტური განწყობების ფაქტორებიდან ესეთი სერიოზული შინამეურნეობების მიერ შემოსავლების მიხედვით საკუთარი მდგომარეობის შეფასება. ანუ როგორია შენი შემოსავლების მიხედვით როგორ შეაფასებ შენ მდგომარეობას, არის კარგი, საშუალო, დამაკმაყოფილებელი, ცუდი, ძალიან ცუდი. და მე ეს გავიყვანე დიჰოტომიამდე, ანუ 1-0-ზე, კარგი, საშუალო, ცუდი, კარგი, საშუალო, დამაკმაყოფილებელი არის 1 სუბიექტური მდგომარეობა, ცუდი, ძალიან ცუდი, ეს არის 0, ანუ არ აკმაყოფილებს კრიტერიუმს. ეხლა 2009 წლის შეფასებით ესეთ ამ კრიტერიუმს აკმაყოფილებდა 40%. ანუ 40% ამ უნდა დამაკმაყოფილებელი, საშუალო ან კარგი. დადებითი კონოტაციით აფასებდა. ხო, დადებითი კონოტაციით აფასებდა, არაუარყოფითი კონოტაციით. არაუარყოფითი, კი ბატონო. 2023-ში ესეთი გვაქვს 59%. ანუ გაიზარდა. მაგრამ შემოსავლების თვითონ ნომინალური შემოსავლების დისტემპი გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე აი ამ განწყობის დისტემპი. ანუ განწყობა გაცილებით უფრო ნელა იცვლება ვიდრე თვითონ რეალური შემოსავლა. ნუ ადამიანები კმაყოფილები არ არიან, ასე ვთქვათ, თავიანთი დღევანდელი. ამაზე კიდევ ბევრი მოგვიწევს საუბარი შემდგომშიც. შემდეგი კრიტერიუმი გვაქვს ესეთი.
შინამეურნეობების განაწილება ქონებრივი მდგომარეობის სუბიექტური შეფასების კრიტერიუმთან შესაბამისად. მოკლედ, ქონებრივად შინამეურნეობა შეიძლება იყოს, მოკლედ, შეიძლება შემოსავალი ერთია, მაგრამ ქონებრივი მდგომარეობა, რაღაც მარაგები, რაღაც მემკვიდრეობა შეიძლება შემდეგ. როგორ შეაფასებდი შენ თავს? კითხვაში არის ეგეთი პასუხები. მდიდარი შეძლებული საშუალო შეძლების ღარიბი ღატაკი. ხუთი გრადაცია. აქედან ეს დავუყანე დიჰოტომიაზე, ანუ მდიდარი შეძლებული და საშუალო ერთი, ანუ არაუარყოფითი კონოტაცია და ღარიბი ღატაკი ეს 0, ანუ არ შეესაბამება კრიტერიუმს. 47%-ში 47% 2009 წელს ამბობდა, რომ ესეა თავის მდგომარეობა დადებითად შეაფასა, ანუ არაუარყოფითად შეაფასა. 65% იყო ესეთი 2023 წელს. გაიზარდა, მაგრამ აი ხა ჩვენ რას თქვით, ქონებრივი მდგომარეობის ცვლილებები, როგორც იყო მობილური ტელეფონები, ავტომობილები, გაზმომარაგება, საცხოვრებელი პირობები და ასე შემდეგ, იმის ზრდისთები გაცილებით უფრო მაღალია. ამ 65%-ში გრადაცია თუ არის, რამდენმა შეაფასა თავი დიდრად, რამდენმა შეძლებლად. ახლა მათ საინტერესო რა არის. მდიდარი ამ შეფასებას ეს ძალიან იშვიათობა იყო, არის და ალბათ კიდე კაი ხანს იქნება. ერიდებიან. ხო, ერიდება ხო ამას თითქმის, მაგრამ შეძლებულს უფრო მეტი ამბობს ფარდობითად ვიდრე ამბობდა. მაგრამ უფრო მეტი იზრდება ეს საშუალო შეძლებისას ვინც ეძახის თავის თავს. ამის შემდგომ კიდევ ერთი კრიტერიუმი ავიღეთ, ესეთი საინტერესო კრიტერიუმი, შინამეურნეობები, მოკლედ გასულ 12 თვეში თქვენი ოჯახის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა როგორ შეიცვალა. ეხლა იქ ობიექტურად როგორ შეიცვალა, აქ ბევრი მაჩვენებელი შეიძლება ამის გაზომვა, მაგრამ მთავარი აქ არის ეს არის განწყობა რა, სუბიექტური აღქმა როგორია შენი მდგომარეობის ცვლილების. არის ესეთი გრადაცია, ძალიან გაუარესდა, უცვლელია, გაუმჯობესდა, ძალიან გაუმჯობესდა. ძალიან გაუმჯობესდა, აქაც ჯვარედინი დაკითხვით თუ მიაღწევ ესეთ პასუხს. წმინდა ინკვიზიციის წინაშე არ არის. ძალიან გაუმჯობესდა და მდიდარი იყო. ხო, აი. ხო და მაგრამ ნუ ესეთია 55% ამბობდა აქაც დიჰოტომიაზე დავიყვანეს, ანუ არაუარყოფითი კონოტაცია და სასახად უარყოფითი კონოტაცია. 55% იყო ესეთი, ვინც არაუარყოფითად აფასებდა ცვლილებას 2009-ში და 64%-ია ახლა. აქაც დიდი ცვლილება მაინდა-მაინც დიდიც და არ არის, მაგრამ ჩამორჩება. ხო, და თან ძალიან არასტაბილური ტენდენცია აქვს ამ კრიტერიუმს რაღაც. ხო, ეგეც ბევრია 64% რომ დადებითად აფასებდა. დადებითად არა, არაუარყოფითად. დადებით შეფასება ეს. ხო. ნუ არაუარყოფითი ამ შემთხვევაში შეიძლება განხილოთ. რეგიონების მიხედვით ყველაზე მეტად ყველაზე უფრო ცუდი ტენდენცია აქ სამეგრელო იმერეთი რაჭა-სვანეთის რეგიონშია ჯამურად რა. თუმცა იქ ყველაზე მეტად გაუმჯობესებული არის იგივე გაზმომარაგება, რაღაც მაჩვენებლები, რაც თქვით, ობიექტური მაჩვენებლების გაუმჯობესებულია, მაგრამ ეს ხო, გაუარესებულია. ნუ რატომღაც ესეა. შემდეგ მომავალ 12 თვის მოლოდინი. ესე ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. ძალიან. და აქაც გვაქვს გაუარესდება, ძალიან გაუარესდება, არ შეიცვლება, გაუმჯობესდება, ძალიან გაუმჯობესდება და აქ გვაქვს კიდევ ერთი რომ მიზნელდება პასუხისგაცემა. ამ შემთხვევაში არაუარყოფითი კონოტაცია, რაც არის ის შავთვალე როგორც ერთი დიჰოტომია და დანარჩენი 0. ანუ გაუარესდება, ძალიან გაუარესდება და მიზნელდება პასუხისგაცემა 0. 37%-ის მოლოდინი იყო არაუარყოფითი 2009-ში, 53%-ის არის არაუარყოფითი მოლოდინი 2023-ში. ანუ ნუ აქ გაუმჯობესება პრინციპში არის, თუმცა ძალიან არასტაბილური არის. ეს განწყობები ძალიან არასტაბილური რამეა. საერთო ჯამში ხარი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამე. ეხლა აქედან დავთვალებ შემდგომ ესეთი მაჩვენებლები.
მოკლედ საცხოვრისის სიღარიბე, ანუ საცხოვრისის კრიტერიუმები ჯამურად რამდენი პროცენტითაა მიღწეული, 100%-ამდე რამდენი აკლია. ნივთიერი სიღარიბე, ანუ ეს დეპრივაციული სიღარიბე, ხანგრძლივი მოხმარების ნივთები რამდენი არის, რომ ანუ მისაღწევია. ის არა, წვეტა რამდენია, გებს რო ეძახიან, რა. წვეტა რამდენია. შემდგომ სისტემური სიღარიბე, ანუ ინფრასტრუქტურა, კომუნალურ სისტემებზე მისაზომობა და მენტალური სიღარიბე. აი ეს სუბიექტური განწყობები ახლა რაც ჩამოვთვალე. აღმოჩნდა ესეთი რამე. მოკლედ, საცხოვრისის სიღარიბე 28% გქონდა 2009-ში, 14% გვაქვს 2023-ში და თითქმის წრფივად მცირდება. ესა რა ქვია, ნივთიერი სიღარიბე იყო 62% 2009-ში. ახლა გვაქვს 30%. ესეც თითქმის წრფივად მცირდება. სისტემური სიღარიბე ინფრასტრუქტურაზე მისაზომობა იყო 55% 2009-ში. პიკი 2011-ში იყო, მერე დაიწყო შემცირება და ახლა გვაქვს 17% 55-დან. ხოლო მენტალური სიღარიბე იყო 60% და ახლა გვაქვს 58%. ყველა საინტერესო რა არის ახლა აქ? სისტემური სიღარიბის შემცირების ტემპი არის 4.5 ჯერ უფრო ძლიერი ვიდრე მენტალური სიღარიბის შემცირების ტემპი. ნივთიერი სიღარიბე 3.3 ჯერ უფრო ჩქარა მცირდება ვიდრე მენტალური სიღარიბე. საცხოვრისის სიღარიბე, რომელიც უფრო ესეთი ძნელად შესამცირებელი რამეა, 1.5 ჯერ უფრო სწრაფად მცირდება ამ მენტალურ სიღარიბეზე. ანუ ეს ყველაფერი არის აი ნეგატიური საინფორმაციო გარემოს გავლენა. ეს არის მოკლედ რაც შეეხება კრიტერიუმს. ამ კრიტერიუმებს. აი ახლა ეს მენტალური სიღარიბესა და ნივთიერი სიღარიბეს შორის განსხვავება ხომ არ არის დამოკიდებული იმაზე, რომ დაუშვათ მოსახლეობის დიდ ნაწილს აქვს ვალები ბანკის. მე ვფიქრობ, რომ ეგ ერთ-ერთი სერიოზული პარამეტრია ადრე მქონდა ეგ დათვლილი მე დისკრეციული შემოსავლები. ანუ განკარგვადი შემოსავლები შინამეურნეობებისთვის, სადაც გამოკლებული იყო საბანკო ვალდებულებები, გამოკლებული იყო აუცილებელი სხვა ხარჯები და ანუ ეს მინიმალური სასურსათო ხარჯები, ხარჯები სამედიცინო და რაღაც ხარჯების გარეშე, ანუ შემოსავალი რა რჩება შინამეურნეობა ჯამურად ესეთი რა განკარგვადი შემოსავალი. და მაშინდელი მაჩვენებლები ახლა 2019-ში მქონდა 19-მდე მქონდა მწკრივი დათვლილი და ფიქრობ რომ მე აი ამ საშუალო ფენის ახლა 24 წელს ბაზები რომ გამოქვეყნდება აი ამ კრიტერიუმებში ალბათ ბევრგან რაოდენობებს აი ამ სხვა ნივთებისა შევიტან და ერთ-ერთ კრიტერიუმად ფიქრობ რომ ეგეც შევიტანო მაგრამ აი ხა მაგალითად ახლა ამის შემდეგ მოკლედ ეს 31 კრიტერიუმია ნახეთ რაც არის ეს კრიტერიუმები ხო ძალიან ისე ზოგადად გავირბინეთ მაგრამ ეს კრიტერიუმები შემდგომ საშუალო ფენისთვის ერთნაირი წონით არ მონაწილეობს. აქ დავყავი 3 პრიორიტეტად, როგორც 2018-ში მქონდა ზუსტად ისე. დასაქმება, განათლება და შემოსავლები, ეს არის პირველი რიგის პრიორიტეტები 3 ქულით. საცხოვრისი, კომუნალური ინფრასტრუქტურა და ხანგრძლივი მოხმარების ნივთები მეორე რიგის პრიორიტეტი 2 ქულით. სამომხმარებლო ხარჯებიც ასევე მეორე რიგის პრიორიტეტი 2 ქულით. და სუბიექტური შეფასება 1 ქულით ეს მესამე რიგის პრიორიტეტი. ანუ ეს განწყობები მაინც რაღაც თავისი ზემოქმედება აქვს ამას. მე ახლა ვფიქრობ რომ დავუშვათ ესეთი რაღაცა შეიძლება შინამეურნეობების გამოკვლევიდან ამის დათვლა თავისუფლად არის დისკრეციული შემოსავლები, მნიშვნელოვანია საბანკო ვალდებულებების სილი. მათ შორის ვალების ამბავი ეს ამან შეიძლება ძალიან სერიოზული გავლენა ქონდეს. მაგრამ მე მაინც გონია რომ თვითონ აი განწყობები მაინც უფრო საინფორმაციო გარემოდან იქნება. არა, საინფორმაციო გარემოდან ეს აუცილებლად რა თქმა უნდა, ნეგატიური საინფორმაციო ველი ზედაც მოქმედებს განწყობებზე და ამავე დროს გამოკვლეულიც არის და ახლა ისედაც ცნობილია რომ
ადამიანს რო შეუქმნი ნეგატიურ მოლოდინს, შემდეგ ის ნეგატიური მოლოდინი შეიძლება სრულად მოლოდინური ფორმით განსხეულდეს, ესე ვთქვათ, მატერიალიზაცია განიცადეს. არის ცალკეულია მხანაგები, ამას ეძახიან ქცევის პროექტირებას. დიახ. თუ მუდმივად ლაპარაკობ ძარცვაზე, ძარცვა მოხდება. აუცილებლად. კვლელობაზე თუ ლაპარაკობ, კვლელობა მოხდება და ასე შემდეგ. ქცევის პროექტირება. კი, თან ეს ესეთი საზოგადოებრივი ქცევის პროექტირება არის და ნუ გარდა ამისა არის ძალიან ბევრი არ ვიცი გაქვს თუ არა წაკითხული საქმოსნები და თაღლითები იყო ეგეთი 90-იანებში გამოვიდა ეგეთი წიგნი და იქ იყო ერთი ამბავი მოთხრობილი ესეთი საინფორმაციო ტალღის აგორება ნიუ-იორკში მოხდა თუ ჩიკაგოში ზუსტად არ ვიცი სადაც ერთ ჟურნალისტმა კრიმინალურ რეპორტიორს რედაქტორმა უთხრა რომ რაღაც მოიტანა ისეთი რომ გაზეთი დაიყიდოს ეს წავიდა დაჯდა ბარში სადაც პოლიციელები სამუშაოს მერე საუბრობდნენ და იკრიბებოდნენ და usmenda იმათ ლაპარაკს და ხო პოლიციელი რაზე ილაპარაკებს პოლიციელი ლაპარაკებს კრიმინალს დაიჭირა იმოგლეს ეს ამ ლაპარაკებს იწევდა ჩუმად და შემდგომ გამოაქვეყნეს რაღაც შემზარავი მკვლელობას ადღაც მე მეორე ამბობს მეორე რედაქტორმა თავის ჟურნალისტს უთხრა კრიმინალურ რეპორტიორს რომ ეს რა არის იმათ რომ გამოაქვეყნე შენ ხო არ გძინავს ესეც წავიდა მეორე ბარში სადაც სხვა პოლიციელები იკრიბებოდნენ და მოკლედ ესენი ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ ამ რეპორტაჟებში და ეს გასული საუკუნის 30-იანი წლების ამბავია თუ სწორად ვახსოვს რა და მოკლედ შეიქმნა პრესინაში ესეთი შტაბ-ბიჭდილება რომ ეს ქალაქი წალეკა კრიმინალმა და მერმა გამოიძახა პოლიციის უფროსი რა ხდება გამაგებინეთო პოლიციის უფროსმა როგორც ჯანმრთელ მთავრობას ეკადრება აიღო სტატისტიკა შეხედა და ნუ კრიმინალური მდგომარეობა თითქმის არ შეცვლილა და მე ჩაყვენ და მიხვდნენ რომ საიდან იყო საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი კი ბატონო და ნუ არის ეგეთი გამოთქმა ხომაებრი გეცნობა თუ ხანგრძლივად უყურებ უფსკულს უფსკული შემოდი შენში კი ბატონო ზუსტად ასე არის ამის გარდა აქ კიდე სხვა რამე არის საინტერესო რომ როდესაც დაუშვათ არევა უნდა სიტუაციის სპეციალურად შექმნილი სააგენტოები ამახვილებენ ყურადღებას იმაზე რაც ნუ ყოველთვის ხდებოდა მაგრამ გამოვაქვს წინა პლანზე ეს რევოლუციონერებმა ახლა ეგერ გააკეთეს შექმნეს ახლა ეს რაღაც სააგენტოები ზოგი ძველი სოროსისგან დაფინანსებული და USAID-ისგან დაფინანსებული და ასე შემდეგ და პირდაპირ აი სათაურებია რა გახდა ახალგაზრდა მამაკაცის მკვლელობის მიზეზი მოკლეს 21 წლის ბიჭი კომენტარი პირველ ისა რა ქვია დეტალები პირველ კომენტარში შეხვალ პირველ კომენტარში და ნუ ხა ზოგი აქ რაც ხდება ისი წერია მაგრამ ძირითადი ნაწილი წერია რომ უშოთ სადღაც დაუშვათ ამერიკაში მოხდა ან სადღაც მოხდა მაგრამ ის ნეგატიური სათაურის დადებით ის ფონი იქნება განუწყვეტლივ და ნებისმიერ ახლა იმას დროს ახლა ცხვრის ფარას რომ მუდმივად ცხვრის დაკლა აჩვენო და უშოთ დოლი აღარ იქნება დასაგრელია საერთოდ ნეგატიური ფონი მოგეხსენება ეგ იბნსინას ცნობილი ექსპერიმენტია ორ ზღვარზე რომ ჩაატარა კი ბატონო ზუსტად ერთნაირი კვება ზუსტად ერთნაირი უზრუნველყოფა ქონა საჭმელი წყალი ყველაფერი ოღონდ ერთი გამოდმებით ბელს ხედავდა და ის ხარი ორ თვეში მოხდა კი რა თქმა უნდა ზუსტად ასე არის აი ესე პირველ ჩვენ გავაკეთებთ კიდე მას რა ქვია შემდეგ გადაცემაში ვილაპარაკოთ უკვე აი ამ კრიტერიუმების შეჯამებით რა შედეგები მივიღეთ კი ბატონო მაგრამ ერთი რამე კიდევ რა ეს ორი დათქმა ხო თქვი თავიდან პირველი დათქმა ეს არის რომ ამას მე არ ვლაპარაკობ ამას ლაპარაკობს მონაცემები მეორე ეს მონაცემები არ არის სადღაციდან მოტანილი ეს მონაცემები ყველაფერი არის საჯარო სივრცეში სტატისტიკის სამსახურის ვებგვერდზე ესვისას მადლობა სტატისტიკას რომ ამ მონაცემთა ბაზებს აქვეყნებს და გამოაქვეყნებს 2024 წლის მონაცემთა ბაზებსაც და მესამე დათქმა შემდგომი გადაცემისთვის წინასწარ აქვე ვიტყვი რომ ეს არ არის პანეგრიკი ეს კვლევა არ არის პანეგრიკი ვინაიდან შემდეგ გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკებთ შედეგებზე ვილაპარაკებთ ძირითად ტენდენციებზე ვილაპარაკებთ ძირითად რისკებსა და გამოწვევებზე რომელიც ამ მონაცემებიდან ჩანს და მესამე გადაცემაში ვილაპარაკებთ
შემდგომ ღონისძიებებზე რა უნდა გაკეთდეს. ვინაიდან ჩვენთან რატომღაც მიღებულია ესე რომ ანალიტიკა ძირითადად შემოიფარგლება იმის აღწერით თუ რა დღეში ჩავარდით და რა სულ დღეში ვართ და აი ამ რა სულ დღეში ვართ ამის აღწერა მიდის ну აუცი როგორ ხან სხვადასხვა მხატვრული ფორმებით მე შეხვდომით დოინჯით ხვლით ხელში წურბელებით კისერზე და ასე შემდეგ სხვადასხვანაირად მიდის რა ამის აღწერა სხვადასხვა ავტორების რაც უდათ ვართ და მე რომ დაუსვავ ამ კითხვას ამას საერთოდაც არავინ არ პასუხობს არა არის კიდე ერთი მომენტი რომ დავუშვათ იმისთვის რომ მეტი ყურადღება მიიქციონ რეალობა რომელიც ახლა ნამდვილად პრობლემურია უამრავი რაღაცა ხო? ამ რეალობის მაქსიმალური დამძიმების და ვაივიშითა და ჭმუნვით ცდილობენ მეტი ყურადღების მიქცევა. განსასწრებლის და ვაივიშისტების კატეგორიების. დიახ, აი ეს მინდა გითხრათ რომ აი ამ კვლევიდან ძალიან ბევრი კარგი ტენდენცია ჩანს. მაგრამ ჩანს სერიოზული პრობლემა. რა თქმა უნდა, პრობლემები როგორ არ ჩანს და ამ პრობლემებზე უნდა ილაპარაკო და დადებით ტენდენციაზეც უნდა ილაპარაკო, რომ დადებით ტენდენციას ხელი შეუწყო, პრობლემებზეც უნდა ილაპარაკო, პრობლემები გადაწყვეტა. ზუსტად მაგას მიეძღვნება მესამე გადაწყვეტა. არც პანეგერიკები, ანუ ქებადიდება და ხუტბის აღვლენა არის ნორმალურობა და არც ვაივიში და ჭმუნვა. ანუ ესე იგი ზოგიერთს ეს დავარქმევ ჭმუკი. ჭმუკი ხო და ჭმუკიდან მერე წმუტავებამდე ასე ჭმუკობით წმუტვარენი ცეკვის დაავადება რომ არის ისი ცეკვის დაავადება რომ ესა იმის რა ქვია საცეკვაო ქორეა ხო ქორეა იმაგინარი გერმანიაში მინდა ვიტას იმაზე რა ქვია მინდა ვიტას სამრეკლოა ტაძარია იქა და იქ მკურნალობდნენ ამ საცეკვაო ქორეის შეპრობილებს. ნუ იწყებდნენ ცეკვას და ვერ ჩერდებოდნენ როგორც ჩვენი დღევანდელი ოპოზიცია მაგალითად ვეღარ ჩერდება ახლა. ვერ გაიგეს რომ ეს დამთავრდა ეს გააუქმეს USAID, ესე იგი დახურეს ამერიკის ხმა, რაც ძალიან დამენანა, იმიტომ რომ ის ვარცხილობა რო ქონდა იმ გოგოს ბოლოს მუხაძესთან ინტერვიუ რო შეუძლებელია ის არგენ. ეს იყო აი მართლაც გედის სიმღერა რა. მაგას რო შევხედე, აი ის ვარცხილობას და იმ ქალის გოგოს ქცევას იმ ამერიკის ხმაში. ხო? თუ რადიო თავისუფლებაში მივხვდი რომ დახურავდნენ. და მაშინ ეს უკვე ადამიანურ საზღვრებს გაცილდა. ესე იგი ეშმაკსაც კი მობეზრდა ესენი რა როგორ ჩანს და უსარგებლო გახდნენ. ამას ხო მოკლედ ძვირფასო მაყურებელო ჩვენ აი სამ გადაცემას გავაკეთეთ რომ აი ეს კვლევა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი კვლევად მიმაჩნია იმისთვის რომ დავინახოთ რეალობა და არ ვიყოთ ამ რაღაც უწონადობის მდგომარეობაში ზოგი პანეგერიკებში არ იყოს ზოგი კიდევ ჭმუკში ხო და თუ ვინმეს გინდათ შეგიძლია შეგზანდეთ და დაამუშავოთ და დათვალოთ თვითონ ნუ ახლა ამას გარკვეული უნარები ჭირდება. ხო ახლა ექნება თუ ვიღაცას ხო ხო ნუ იმედია კაც ღმერთმა მიცეს ყველას უნარი არის ამბოლოს და ვიცი გითხარეს მაგალითად ხალხი რომლებიც იქაც არიან და ძალიან კარგად იციან ეს ყველაფერი. ძალიან კარგი მე რა ჯობია გაანალიზონ არის მასალები ხო? მე ვილაპარაკებთ ამავე დროს მეტი სიცხადისთვის აი მაგალითად იმ მეთოდიკაზე რითიც ეს სტატისტიკა დგინდება რომ უფრო სანდო იყოს დაუშვათ ჩვენი საუბარი. კი ბატონო, მოკლედ მომდევნო გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკეთ აი ამ კრიტერიუმების შეჯამებისას რა შედეგები მივიღეთ და მესამე გადაცემა მეძღვნება მერე რა ვქნათ. კი ბატონო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კლასიკოსი. კარგად ზამდებოდეთ ძვირფასო მაყურებლები.